გამარჯობა. დღეშენ ვისაუბრებთ 1910-1950-იანი წლების ქართულ ხელოვნებაზე და მის რეფლექსიაზე საქართველოს მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებზე. ხელოვნება ერთი მხრივ არის დამოუკიდებელი ავტონომიური სამყარო, რომელსაც განვითარების საკუთარი ლოგიკა აქვს, მაგრამ ამავე დროს ის ბუნებრივია მიჯაჭულია იმ რეალობაზე, რომელშიც იქმნება. არტისტის რეაგირება თანამედროვეობის დროის ახალ გამოწვევებზე არის ხელოვნების ავანგარდი, რომელიც ქმნიდა ხელოვნების ისტორიას 1000-წლეულების განმავლობაში. თუმცა არტისტები, რომლებსაც ცხოვრება უწევთ ან მოუწიათ ტოტალიტარულ ქვეყნებში, ძალზედ თავისებურად, სპეციფიკურად არიან დამოკიდებულნი თანამედროვეობაზე. თანამედროვეობა ასეთ შემთხვევაში მათ თავაზობს არა ზოგად ეპოქალურ ტენდენციებს, ინტერესებს ან ინოვაციას, არამედ ითხოვს მათგან სრულ შესაბამისობას ცენზურის მიერ დაკანონებულ ძალიან მკაცრ მოთხოვნებთან, რაც ბუნებრივია აისახება ხელოვნების ხარისხზე. ახლა შესაძლოა სიტყვა ხარისხი ხელოვნებასთან მიმართებაში უცნაურად მოგეჩვენოთ, თუმცა ხელოვნებას, ისევე როგორც ყველაფერს დედამიწის ზურგზე, აქვს ხარისხი, კარგი და ცუდი, და არაფერი ისე დაბლა არ სწევს მის ხარისხს, როგორც შემოქმედებითი თავისუფლების შეზღუდვა. იმ მონაკვეთში, რომელზეც ჩვენ უნდა ვისაუბროთ, საქართველო მხოლოდ არასრული 3 წლის განმავლობაში იყო დამოუკიდებელი ქვეყანა. Და დამოუკიდებლობამდე ჩვენ მიგვიყვანა 1900-იანი, 1910-იან წლებში ფორმირებულმა საზოგადოებამ, გაზრდილმა თერგდალეულთა იდეებზე და მკაფიო ევროპული ვექტორის მქონე. ევროპას ზოგადად ჩვენ თუ გავიგებთ როგორც ფასეულობათა სისტემას და როგორც მუდმივ სწრაფვას პროგრესისაკენ, სწორედ ეს იყო მიზანი, რომელიც იმ პერიოდის საქართველოს ჰქონდა. საქართველოს არის აღმოსავლეთსა და დასავლეთის გასაყარზე მდებარე ქვეყანა, რომელიც ორივეს ნიშნებს ერთდროულად ატარებს. აღმოსავლეთთან მას აკავშირებს სწრაფო მონუმენტალიზმისკენ, განზოგადებისკენ, დიდი ფორმისკენ, ხოლო ევროპულ, კერძოდ კი მედიტერანულ კულტურასთან, თანაფარდობის, ზომიერების, სამყაროსთან ჰარმონიის განცდა. საქართველო ასევე მრავალნაციონალური ქვეყანაა. აქ დიდი დიასპორებით ცხოვრობენ აზერბაიჯანელი, სომეხი, გერმანელი, პოლონელი, ებრაელი, რუსი ეთნოსები. ისინი მონაწილეობენ ქვეყნის კულტურის შექმნაში და თითოეული საკუთარ ნიშანს ასვამს მას. ასეთია საქართველო და თბილისი მეოცე საუკუნის დასაწყისშიც. მეოცე საუკუნის დასაწყისში, განსაკუთრებით 1910-იან წლებში, თბილისი არაჩვეულებრივად საინტერესო არტისტული ცხოვრებით ცხოვრობს. ერთი მხრივ აქ ვითარდება არაჩვეულებრივად დინამიკური არტისტული პროცესები და იგივე შეიძლება ითქვას საგანმანათლებლო და ინსტიტუციური მშენებლობის თვალსაზრისითაც. კერძოდ, აქ ერთმანეთის გვერდით მუშაობენ ფუტურისტები, აკმეისტები, კუბოფუტურისტები, კუბისტები, ექსპრესიონისტები და ამავე დროს იხსნება თბილისის სახელმწიფო კონსერვატორია, თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემია, თბილისის უნივერსიტეტი, არსდება საქართველოს ეროვნული გალერეა, ეწყობა სამეცნიერო ექსპედიციები, რომელთა მიზანი არის შუა საუკუნეების ქართული ხუროთმოძღვრების ძეგლების ფიქსაცია და მათი სამეცნიერო შესწავლა. ეს ყველაფერი ხდება სხვადასხვა ეროვნების და, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, სხვადასხვა თაობის მხატვრების ერთობლივი მუშაობა. მაგალითისთვის სახელმწიფო სიმბოლიკაზე, ხო, აი ვთქვათ, დროშის ავტორი არის იაკობ ნიკოლაძე, ხოლო გერბზე მუშაობდნენ დავით კაკაბაძე და დიმიტრი შევარდნაძე, მანამდე იოსებ შარლემანი. სამხატვრო აკადემიის კონცეფციაზე მუშაობენ ერთი მხრივ უფროსი თაობის კონსერვატორი მხატვრები: გიგო გაბაშვილი, ევგენი ლანსერე, ეღიშე თათევოსიანი, ჰენრი ქრინევსკი, იაკობ ნიკოლაძე, რომელთაც ზურგს უკან უკვე შემოქმედებით 10 წლეულები აქვთ და ამავე დროს სრულად ახალგაზრდა: დავით კაკაბაძე, ლადო გუდიაშვილი, ვახტანგ კოტეტიშვილი, ეს ყველაფერი დიმიტრი შევარდნაძის ხელმძღვანელობით. და აკადემიის შექმნის დოკუმენტი, მისი კონცეფცია სწორედ ასეთი სიტყვებით იწყება: დაარსდეს საქართველოში ევროპული ხასიათის სამხატვრო აკადემია. და ეს ყველაფერი წარმატებით დაგორგვინდება 1922 წელს. ხო, ანუ მთელი ეს ძალიან საინტერესო მრავალმხრივი კულტურული პროცესები შეადგენს 1910-იანი წლების ქართულ ხელოვნებას და მისი ერთ-ერთი მთავარი მამოძრავებელი ფაქტორი არის ის დამოკიდებულება, რომელიც დამოკიდებელი საქართველოს რესპუბლიკის მთავრობას აქვს ხელოვნების მიმართ. ამისთვის შეგვიძლია მოვიყვანოთ რამდენიმე მაგალითი. Ну, პირველი ის, რომ ხელოვნების საქმეთა გამგეობის დოკუმენტში ძალიან გარკვევით წერია, რომ ხელისუფლება თვითონ შემოქმედებით პროცესში არ ერევა, მაგრამ დიდ ნივთიერ ხარჯს იღებს ხელოვნებისათვის და ქართული კულტურის აღორძინებისთვის. ეს ანუ აფინანსებს ძალიან ხელგაშლილად.
ხელოვნებას. Და ეს კიდევ ერთი მნიშვნელობელია აი ამ რაღაცა საერთოობისა, რომელიც იყო მაშინ საზოგადოებრივი პოზიციისა, იმიტომ რომ ყველა ამ ადამიანის მიზანი, რომლებიც გვერდიგვერდ მუშაობენ, ეს იქნება ხელ არტისტი თუ ეს იქნება მთავრობის წევრი, მათ აქვთ ერთი საერთო მიზანი. ეს არის ახალი ქვეყნის შექმნა და რაც ეხებათ სახელოვნებო წრეებს, ქართული ხელოვნებისთვის ახალი სიცოცხლის მინიჭება, მისთვის ახალი ფორმებისა და შინაარსის შეძენა, მისი გათანამედროვება, კულტურის გათანამედროვება. Ამიტომ ხელისუფლება მონაწილეობს ამაში, მაგრამ მონაწილეობს მხოლოდ მხარდაჭერის თვალსაზრისით და არც ერთ შემთხვევაში სხვა ფაქტორის მხრივ. Როგორც მოგეხსენებათ, ეროვნული გალერეა დაარსდა ყოფილ სამხედრო ისტორიულ მუზეუმში. ეს იყო ქალაქის ცენტრში იმპერიალიზმის, რუსული იმპერიალიზმის სიმბოლო, ხო, რომელიც აჩვენებდა თუ როგორ დაიპყრო რუსეთმა კავკასია და აქ არსდება საქართველოს ეროვნული გალერეა. მიიღება ჩაბარების აქტის მიხედვით დიმიტრი შევარნაძემ, რომელიც დაინიშნა ეროვნული გალერეის დირექტორად, ჩაიბარა პრაქტიკულად სარეალი შენობა, იქ ყო რაღაც ორი სურათი და რამდენიმე სკამი. Galerijas pirveli წლის განმავლობაში, მისი არსებობის პირველი წლის განმავლობაში, აქ იქმნება უმნიშვნელოვანესი სამუზეუმო კოლექციები. Კერძოდ, ხდება ათეულობით ევროპული ხელოვნების ნიმუშის შეძენა, მათ შორის ლუკას კრანახის სურათისა. ბრწყინვალე კოლექცია აღმოსავლური ხელოვნების, მათ შორის ყაჯარული, ირანული მხატვრობის კოლექციისა, რომელთაც დღეს ძალიან ვამაყობთ ქვეყანაში. ხო, ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სამუზეუმო კოლექციაა. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეროვნული გალერეა დაარსების დღიდან თანაბარ ყურადღებას აქცევს თანამედროვე მხატვრობასაც. ეროვნული გალერეის რიგით პირველი ექსპონატი არის ელენე ახვლედიანის სურათი თელავი. ეს არის მაშინ სრულად ახალგაზრდა 21 წლის მხატვარი. მერე მას მოსდევს საინვენტარო ციკლში ლადო გუდიაშვილი, შემდეგ დავით კაკაბაძე. ანუ ყურადღება, ფოკუსირება, განვითარება, ხელშეწყობა ხდება როგორც თანამედროვე ხელოვნებისა, ისე სამუზეუმო კოლექციების შეძენა არა და აი აქვე შეგვიძლია ეს ამბავი გავაგრძელოთ და ისევ ვთქვათ მაჩვენებელი დამოკიდებელი საქართველოს კულტურის პოლიტიკისა, რომ 1919 წელს ეროვნულ გალერეაში გამართული გამოფენის შემდეგ რამდენიმე ქართველი მხატვარი მთავრობის დაფინანსებით მიდის სასწავლებლად პარიზში. ესენი არიან გუდეაშვილი, კაკაბაძე, ახვლედიანი, მაღალაშვილი, ჭიაურელი, ქიქოძე, მხატვრები, რომლებიც დღესაც წარმოადგენენ უმთავრეს სიამაყეს არა თანამედროვე ხელოვნების. ხა ერთი წუთით გავიხსენოთ, რა წლებზე საუბრობთ. Ახალი დამთავრებულია პირველი მსოფლიო ომი. Ახალი ომი ასევე მეზობელ ქვეყანასთან გავლილი აქვს საქართველოს. Არის უმძიმესი ეკონომიკური ვითარება, ძალიან დუხჭირი სოციალური ფონი და ამset დროს მთავრობა და ხელისუფლება გამონახავს რესურს და მიიჩნევს მნიშვნელოვნად, რომ მხატვრები გააგზავნა საზღვარგარეთ სასწავლებლად. ქვეყანაში, სადაც სულ 2-3 წლის გახსნილია უმაღლესი სასწავლებლები. Ანუ კადრების დეფიციტი არის ყველა მიმართულებით. არის საჭირო უფრო მეტი ექიმი, ვიდრე არის, უფრო მეტი იურისტი, ვიდრე არის, მაგრამ ამ დროს სასწავლებლად აგზავნიან მხატვრებს. იმიტომ რომ კულტურა არის მიჩნეული პრიორიტეტად, იმიტომ რომ მისი მნიშვნელობა არის დანახული და შეფასებული. Ამიტომ ეს წლები სახავდა ძალიან საინტერესო პერსპექტივას. საქართველო ყალიბდებოდა თანამედროვე ტიპის ძალიან საინტერესო ქვეყანად, თუმცა ჩვენ ვიცით, რომ 1921 წელს რუსული არმიის მიერ საქართველოს ოკუპაციის შემდგომ ეს პროცესები აბსოლუტურად განსხვავებული მიმართულებით წარიმართა. Ამ დროს რუსეთში 1921 წლისთვის უკვე არის ჩამოყალიბებული კულტურის პოლიტიკა, რომელიც კომუნისტებმა მოიტანეს. ჯერ კიდევ 1918 წელს ანატოლი ლუნაჩარსკის მოგონებით ლენინმა მას გააცნო მონუმენტური პროპაგანდის გეგმა, რომელიც არის პირველი რეფორმა, რაც კომუნისტებმა ხელოვნებაში გაატარეს. Ამ გეგმის მიხედვით მისი კონცეფცია პირველ რიგში მდგომარეობდა იმაში, რომ ხელოვნება აქტიურად უნდა ყოფილიყო გამოყენებული აგიტაცია პროპაგანდის საშუალებით. Და მონუმენტური პროპაგანდის გეგმის მიხედვით რუსეთის დიდი ქალაქებიდან უნდა აეღოთ მეფეების მოხელეების ძეგლები და მათ ნაცვლად დაედგათ რევოლუციის ბელადების და რევოლუციის გმირების ძეგლები. ანუ უნდა ჩაენაცვლებინათ ისინი, შეექმნათ ახალი კერპები ადამიანებისთვის და ძალიან ტიპიურია, რომ ლენინი სახვითი ხელოვნებიდან აქცენტს აკეთებს სწორედ მონუმენტურ ქანდაკებას. ამიტომ განსხვავებით მხატვრობისგან, რომლის ანახავად თქვენ ან მუზეუმში მიგზანდებით ან სახლში ათვალიერებთ ალბომში, ქანდაკებად გას გარეთ, ქუჩებში, მოედნებზე, საჯარო სივრცეებში და ის ყოველდღიურად ახდენს
გავლენას და შთაბეჭდილებას ათასობით ადამიანზე, რა. ანუ მისი როლი, შესაძლებლობა მასობრივი აზრის ფორმირებაში, სახვითი ხელოვნების სხვა სფეროებს შორის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, ამიტომ მასზე კეთდება აქცენტი მონუმენტურ ქანდაკებაზე და ვიცით, როგორ მნიშვნელოვნად მიაჩნდა ლენინს კინო. ასევე ამ თვალსაზრისით, არა, როგორც აგიტაციის მასობრივ საშუალებას ხედავდა ის მასში. 20-იანი წლების ბოლომდე ქართული მოდერნიზმი აგრძელებს არსებობას და 30-იანი წლების გარკვეული მონაკვეთით. თუმცა ძალიან იცვლება გარემო, ძალიან იცვლება მანამდე არსებული თავისუფალი შემოქმედებითი არტისტული პროცესები, აბსოლუტურად სხვა რელსებზე გადადის. მაგალითისთვის, 1927 წელს დაარსებული რევოლუციონერ მხატვართა ასოციაცია სარმა, ასე არის მისი აბრევიატურა, თავის დეკლარაციაში არაჩვეულებრივად აგრესიულად და ესეთ გამოკვეთილი სიზულვილი ზენით ესხმის თავს ქართულ ხელოვანთა საზოგადოებას. შეგახსენებთ, რომ ქართულ ხელოვანთა საზოგადოება არის დიმიტრი შევარდნაძის მიერ დაარსებული საზოგადოება, რომლის ინიციატივითა და მეცადინეობით გაიხსნა საქართველოში სამხატვრო აკადემიაც, ეროვნული გალერეაც და ჩატარდა სამეცნიერო ექსპედიციები და უამრავ უმნიშვნელოვანეს სახელოვნებო პროცესს სწორედ მისგან მიეცა ინიცირება. და სარმა, ანუ ახალგაზრდა რევოლუციონერი მხატვრები მას ესხმიან თავს და ამბობენ, რომ ეს არის ორგანიზაცია, რომელიც აფერხებს საბჭოთა ხელოვნების განვითარებას და არის მავნებელი მისთვის. უკვე ჩნდება ის ლექსიკა, ის დამოკიდებულება, რაც მერე აბსოლუტურად ტიპიური გახდება 30-იანი წლების განსაკუთრებით საბჭოთა კავშირისთვის და მერეც კიდე დიდხანს იარსებებს, რომ განსხვავებული აზრის მქონე ადამიანი არის მტერი. ის მტრად უნდა შეერაცხოს და უნდა მოისპოს, იმიტომ რომ განსხვავებული აზრი არ უნდა არსებობდეს, არა. საქართველო ყალიბდება ამ ტიპის ქვეყანად. ის მხატვრები, რომელიც დამოკიდებულმა საქართველოს მთავრობამ პარიზში გააგზავნა, სწორედ 20-იანი წლების ბოლოს ბრუნდებიან საქართველოში. 1928 წელს დავით კაკაბაძემ სასტუმრო ორიანტში გამართა თავისი პირველი პერსონალური გამოფენა და იქ წარმოადგინა საფრანგეთში ყოფნის წლებში შესრულებული ნამუშევრები. ხო, თქვენ გახსოვთ ეს რა არის? ხო, ეს არის მისი კოლაჟები, აბსტრაქცია, კუბისტური ნამუშევრები და საბჭოთა კრიტიკა მას დაესხა თავს. იგი საშინლად შეფასდა, თქვა და დაიწერა, რომ კაკაბაძემ რაღაც მინები და კუბები გამოფინა, რომ ეს მისი ხელოვნება აჩვენებს, რომ დავით კაკაბაძის მხატვრობა აჩვენებს, როგორ კვდება და იხრწნება ევროპული ბურჟუაზიული ხელოვნება და რომ ხელოვნების გზა და მომავალი არის მხოლოდ საბჭოთა ხელოვნებაში. ამის მერე დავით კაკაბაძეს პერსონალური გამოფენა აღარ ჰქონია, იგი ისე გარდაიცვალა, რომ პერსონალური გამოფენა საქართველოში მას აღარ გაამართინეს და ვიცით ბოლო წლებში როგორი დევნისა და შევიწროვების მსხვერპლი იყო. თითქმის 4 წელიწადი საქართველოში დაბრუნების შემდეგ პრაქტიკულად აღარ უმუშავია დაზგურ მხატვრობაში, აი ასეთი კრიტიკის და ასეთი მტრული დახვედრის შემდეგ ის მუშაობს ძირითადად კინოში და თეატრში და კინო და თეატრი ხდება მრავალი წლის განმავლობაში თავშესაფარი ქართველი მხატვრებისთვის. და ორივეგან ის თავის ძალიან ხმამახალ სიტყვას ამბობს, არა, თეატრში ის მუშაობს მარჯანიშვილის ჰოპლა ჩვენ ცოცხლობთ სპექტაკლის სცენოგრაფიაზე, რომელიც არის ეტაპური სპექტაკლი ქართული თეატრისთვის, ხოლო კინოში ქართული კინემატოგრაფის შედევრის, არა, ჯიმ შვანტეს მხატვარი, ასევე არის დავით კაკაბაძე. იგივე შეიძლება ითქვას ლადო გუდიაშვილსაც. იგიც ბრუნდება წასული დამოუკიდებელი საქართველოდან საბჭოთა საქართველოში. მასაც ხვდება აბსოლუტურად შეცვლილი მხატვრული რეალობა. გავიხსენოთ, რას ხატავდა გუდიაშვილი საქართველოდან წასვლამდე. ხო, მისი 10-იანი წლების შემოქმედება, ეს არის თბილისის ეგზოტიკური ფენა. მის მხატვრობას ერთდროულად ახასიათებს რამდენიმე განსხვავებული ნიშნის ძალიან საინტერესო სინთეზირება. ეს არის მონუმენტური მხატვრობის ხერხები, არის ვთქვათ აღმოსავლური მხატვრობის გავლენა, არნოვოს გავლენა, ექსპრესიონიზმი გამოკვეთილი და ძალიან საინტერესო პასუხი გუდიაშვილისეული მოდერნისტულ ტენდენციასთან, მოდერნისტულ ამოცანასთან, როგორ გადმოიცეს ადამიანის სხეული არარეალისტური, არამედ ახლებური, ექსპრესიული დეფორმირებული ფორმით და აი ამ ფორმის ხასიათი გუდიაშვილთან არის ერთ-ერთი საინტერესო, რაც ჩვენ გვაქვს ამ პერიოდის ქართულ მხატვრობაში. ეს ბუნებრივია, მისი ჩამოსვლის შემდეგ არსებულ მხატვრულ რეალობაში არის სრულად მიუღებელი, შესაბამისად გუდიაშვილიც აბსოლუტურად იცვლის თავის მანერას და ეს ვრცელდება აბსოლუტურად ყველა მხატვარზე, თითოეული მათგანი არის იძულებული დაემორჩილოს ცენზურას. დაუმორჩილებლობა საშიშია სიცოცხლისთვის.
1927 წელს არის გადაღებული რეჟისორ კოტე მარჯანიშვილის ფილმი, რომელსაც ახლა თქვია გოგი რატიანი. ეს არის სააგიტაციო ხასიათის ფილმი, რომელიც მოგვითხრობს ორ პატარა ბიჭუნაზე, ძმებზე. უფროს ძმას ხელების ამპუტაცია აქვს ჩატარებული მიწისძვრის შემდეგ, ნანგრევებში მოხვა და ამის გამო, მაგრამ სამაგიეროდ ძალიან კარგად ხატავს ფეხით. Да, ეს ფილმი გვიყვება ამ ბავშვების ისტორიას, რომლებიც არიან ღარიბები, რჩებიან ობლად მშობლების გარეშე, მიუსაფარები და იძულებული არიან თავისი შრომით ირჩინონ თავი. ერთი მოხუცი მეზობელი პატრონობს მათ. აქ არის ერთი ეპიზოდი ამ ფილმში, რომ პატარა ძმა, ანუ გოგი რატიანი, მთავარი გმირი ფილმისა, თავისი უფროსი ძმის მიერ ფეხით დახატულ კარიკატურებს აჩვენებს ადამიანებს და ასე აცნობს თავის ძმას, თავის მის მხატვრობას. Დანარჩენებს ხალხს. იგი ზის ეროვნული გალერეის კიბეებთან, მასთან მიდის ტიციან ტაბიძე, უყურებს საკუთარ კარიკატურას, ძალიან მოსწონს, იცინის, მოდიან. კომპოზიტორი კოტე ფოცხვერაშვილი არის იმ კადრებში, ასევე რეჟისორი ალექსანდრე წუწუნავა. ამ დროს გამოდის გალერეიდან მხატვარი დიმიტრი შევარდნაძე, რომელიც წაყვება გოგი რატიანს, გაიცნობს მის ძმას და გადაწყვეტს ხელი შეუწყოს მხატვარს. ამის შემდეგ არის ძალიან საინტერესო სცენა. დიმიტრი შევარდნაძეს პატარა ბიჭუნა მიჰყავს ჩინოვნიკის დიდ კაბინეტში. ეს არის ეს მაღალჯერიანი კაბინეტი დიდი სივრცით, კედელზე რა თქმა უნდა კიდია ლენინის დიდი პორტრეტი, პორტრეტის ქვეშ ზის ჩინოვნიკი, რომელიც დაათვალიერებს ამ ბავშვის სურათებს, შემდეგ აიღებს ტელეფონს და დარეკავს და ტიტრით ჩვენ ხვდებით, ვკითხულობთ, რომ ჩაირიცხოს უფასოდ სამხატვრო აკადემიაში. ფილმის შინაარსი არის რა, რომ როგორ უწყობს საბჭოთა ხელისუფლება ხელს ახალგაზრდა ტალანტებს, როგორ აძლევს მათ გზას, რომელიც აბსოლუტურად მოჭრილი ჰქონდათ მეშევიკური მთავრობის დროს, ამ დროს აქვთ სრული ხელშეწყობა ახალ დროს, არა? და ამ ფილმში ჩვენ ვხედავთ, როგორც აღნიშნა ტიციან ტაბიძეს, დიმიტრი შევარდნაძეს, რომლებიც სულ 10 წლის გასვლის შემდეგ საბჭოთა სახელმწიფოს მიერ დახვრეტა ექნება მისჩილი, ერთსაც და მეორესაც, არა? ანუ თავიდან მათ ცადეს თანამშრომლობა, გადაიდგა ეს ნაბიჯები, თუმცა საბოლოოდ ამან რაფორმა მიიღო, ჩვენ ვიცით, 1920-იანი წლებიდან უკვე იწყება აბსოლუტურად მკაცრი მოთხოვნები წაყენებული ხელოვნების მიმართ. ეს არის რომ ერთადერთი დასაშვები სტილი, ეს არის რეალიზმი, სოციალისტური რეალიზმი და როგორც ლენინი ითხოვდა, მუშისა და გლეხისთვის გასაგები ფორმით უნდა იყოს გადმოცემული და ნაჩვენები, როგორ შენდება საბჭოთა ქვეყანა, ინდუსტრიალიზაცია, ბედნიერი მშრომელი ადამიანის, ზოგადად ბედნიერი საბჭოთა ადამიანი და მისი იდეალური ბელადი. ეს არის საბჭოთა ხელოვნების თემა. მხატვრებისთვის განსაზღვრულია, რა უნდა დახატონ და როგორ უნდა დახატონ. ხო, როგორც აღნიშნეთ, რეალიზმი და დიქტატორებს მოსწონთ რეალიზმი, იმიტომ რომ რეალიზმი რა არის? ეს არის გარკვეული წესებით, კონკრეტული პროპორციული შეფარდებებით აგებული ადამიანის ფიგურა. კომპოზიციის ასევე კონკრეტული სტრუქტურა და წყობა, არა რომელიც ზის საკუთარ ჩარჩოებში და როგორც კი ამ ჩარჩოდან გახვალ, ეს უკვე აღარ არის რეალიზმი. ამის შემდეგ უკვე იწყება საავტორო ინდივიდუალური სისტემები და ტოტალიტარულ ქვეყანას ინდივიდუალიზმი და ზოგადად ინდივიდი არაფერში სჭირდება, ამიტომ თემაც და ფორმაც საზღვრულია. საბჭოთა მხატვრებს პირდაპირ ეძლევათ შეკვეთები, რა უნდა შეასრულონ ეს ურათის სათაურები. მაგალითად, მილიციონერი დგას თბილისის ცნობილი ქუჩის კუთხეში და აწესრიგებს მოძრაობას. აი ეს არის, რაც უნდა დახატოს მხატვარმა. ან წითელარმიელი, რომელიც ხვდება გლეხებს და უყვება თავის გმირულ წარსულს. ან პატარა სახლი გორში, სადაც დაიბადა დიდი სტალინი. და ასე შემდეგ. ჩამონათვალი ძალიან ვრცელია, მაგრამ ყოველთვის კონკრეტული პროპაგანდისტული გზავნილის მატარებელი, იმიტომ რომ აი მოყოლებული მონუმენტური პროპაგანდის გეგმიდან არის აბსოლუტურად მკაფიო, რომ საბჭოთა ხელოვნებისთვის არტეფაქტის მხატვრულ ღირებულებას ძალიან ნაკლები მნიშვნელობა აქვს. მთავარი არის მისი იდეოლოგიური მიზანშეწონილობა და მისი პროპაგანდისტული გზავნილი, მისი პროპაგანდისტული, ასე ვთქვათ, რამდენად ასრულებს ეს პროპაგანდისტულ ფუნქციას. ეს არის მთავარი შეფასების კრიტერიუმი.
დასწორეთ და 30-იანი 40-იანი წლები არის ყველაზე მძიმე მონაკვეთი საბჭოთა ისტორიისა და ყველაზე მძიმე მონაკვეთი საბჭოთა ხელოვნებისთვისაც ვინაიდან. ამ დროს უკვე ასპარეზზე გამოდიან საბჭოთა კავშირში დაბადებული და აღზრდილი მხატვრები, არა მათი ხედვა და უკვე თანხვედრაშია იმ ხედვასთან, რომლითაც აღიზარდნენ, იმ იდეოლოგიასთან, რომელშიც აღიზარდნენ. აბსოლუტურად ხდება განდევნა ესეთ ინდივიდუალური თამამის ავტორო გადაწყვეტილებებისა და თუ ასეთი მაინც სადღაც გამოჩნდა, ის ძალიან მკაცრი ცენზურითა და ძალიან მკაცრი კრიტიკით ადგილზე ისპობა რა. ამიტომ ვითარდება ესეთი ყავისფერი, ნაცრისფერი, ნეიტრალური, აბსოლუტურად და შემზარავი საბოლოოდ ესთეტიკაში გადაზრდილი ხელოვნება, რაც ამ წლების ხელოვნების სახე ჩვენ გვაქვს. ბუნებრივია, ყველა თაობაში იყვნენ მხატვრები, რომლებიც ქმნიდნენ ძალიან მაღალი რანგის ხელოვნებას. არა, ახლა ამ დროს სერგო ქობულაძე მუშაობს და თამარა ბაკელია და იგივე პირველი თაობა მოდერნისტების აგრძელებს მუშაობას. უამრავი საინტერესო მხატვარია, მაგრამ მე ვსაუბრობ ზოგად ფონზე საბჭოთა ხელოვნების, რომელიც არის შესატყვისი იმ მოთხოვნისა, რასაც მას უყენებს ხელისუფლება. ამ დროს, აი ვთქვათ, ეს მასობრივი ტერორის პროცესი, რომელიც რეპრესიების სახით ზემოქმედებს საბჭოთა ადამიანზე, ნებისმიერ მოქალაქეს, მათ შორის მხატვრებსაც, უყალიბებთ ძალიან მკაფიო თვითცენზურას, რომელიც უკვე მხატვარს საკუთარი კონტროლის ქვეშ აქცევს, იმიტომ რომ კონტროლს არ დამორჩილება, ხდება ძალიან საშიში, სიცოცხლისთვის საშიში, ხო? და განსხვავებით იგივე ნაცისტური გერმანიისგან, ეს პარალელი შეიძლება გავავლოთ. გერმანიაში თუ ადამიანი ხმამაღლა არ გამოხატავდა კრიტიკას არსებული პოლიტიკური წყობის ან კურსის მიმართ, მას რეპრესიები არ შეეხებოდა. თუ ის იყო თავისთვის დააკეთებდა თავის საქმეს, იყო ამ თვალსაზრისით უსაფრთხო. საბჭოთა კავშირის რეპრესიულ პროცესებს ახასიათებს მასობრივობა და ერთადერთი ლოგიკა მისი არის მისი მასობრივი ხასიათი. ის შეეხო აბსოლუტურად ყველას, ხო? მაგალითისთვის პეტრე ოცხელი. ადამიანი, რომელსაც არასდროს ხმამაღლა არსად არ დაუფიქსირებია თავის რაღაც პოლიტიკური პოზიცია ან პროტესტი არ გამოუთქვამს არაფრის მიმართ. ეს იყო ადამიანი, რომელიც ცხოვრობდა მხოლოდ ხელოვნებით, მხოლოდ თეატრით და ამ სამყაროს იქით არ გაუხედავს. მიუხედავად ამისა, პეტრე ოცხელი, ისევე როგორც ძალიან აქტიური დიმიტრი შევარდნაძე, ერთიცა და მეორეც რეპრესიების მსხვერპლნი ხდებიან, არა? მაგრამ პეტრე ოცხელს, როდესაც ვუყურებთ ჩვენ მის შემოქმედებას, ეს აბსოლუტურად გასაგებია, რატომ იყო, რატომ გახდა იგი მიუღებელი რეჟიმისთვის, ხო? ერთი ის, რომ ეს ახალგაზრდა კაცი, რომლის ცხოვრება გაიარა სამ ქალაქში, ეს არის თბილისი, მოსკოვი, ქუთაისი და არც ერთხელ ევროპაში ფეხი არ დაუდგამს, თავის შემოქმედებით ახდენს აბსოლუტურად გენიალურ და სრულ რეზუმირებას ევროპული მოდერნიზმისა. ყველა ასპექტი, ყველა ფორმა, ყველა ძიება, რაც ჩვენ გვინახავს სხვადასხვა მიმდინარეობასა და სტილში ევროპული მოდერნიზმის, მის შემოქმედებაში არის ერთიანი სრულყოფილი სახე წარმოდგენილი. ის ქმნის მეტაინდივიდის სახეებს. ადამიანი მის ესკიზებზე არის სრულყოფილი არსება და აბსოლუტურად შეუზღუდავი თავის შესაძლებლობებში. ეს არის სტიქიური ძალა მისი ინდივიდუალიზმის, მისი შემოქმედებითი თავისუფლებისა და ბუნებრივია, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი ცენზურისთვის, ამიტომ პეტრე ოცხელი კვდება, არა, პეტრე ოცხელს სისტემა კლავს, იმიტომ რომ მისი არსებობა იდეოლოგიურად მისან შეუწონელია. ისევ გავიმეოროთ, ეს არის საერთო ტენდენცია 30-იანი წლების მეორე ნახევრიდან 40-იან წლებში. ჩვენ უკვე გვაქვს შემდგარი სოციალიზმი, რომელიც უკვე მიესადაგება იმ მოთხოვნას, რასაც მას ცენზურა უყენებს და ეს ასე გრძელდება სტალინის სიკვდილამდე. სტალინის სიკვდილიდან რამდენიმე წლის შემდეგ სიტუაცია ნელ-ნელა იწყებს შეცვლას. ახლა რა თვალსაზრისით? კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტის ყრილობაზე სიტყვით გამოსვლისას ნიკიტა ხრუშოვი, რომელმაც გააგრძელა, რომელს დაიკავა სტალინის ადგილი ქვეყნის მეთაურისა, გამოდის ძალიან კრიტიკული სიტყვით და იწყებს ბრძოლას პიროვნების კულტთან. აქედან იწყება დესტალინიზაციის პროცესი საბჭოთა კავშირში. ამას ჰქონდა ძალიან ბევრი პოზიტიური შედეგი. Ну, პირველი ის, რომ მილიონობით გადასახლებული ადამიანი გათავისუფლდა ბანაკებიდან.
ასევე ის რომ ასევე მილიონობით დახვრეტილი ადამიანის ოჯახის წევრებმა გაიგეს რომ მათი ოჯახის წევრები დახვრეტეს თავის დროზე. მათ ცოცხლები ეგონათ უმეტესობას, მაგალითად პეტრე ოცხელის მამას ბოლომდე ცოცხალი ეგონა თავის შვილი, იმიტომ რომ ოჯახის წევრებს როგორც წესი არ ეუბნებოდნენ რა ბედი ეწიათ მათ ახლობლებს, რომლებიც ერთ ღამეს წაიყვანეს სახლიდან და მერე თვალით აღარავის აღარ უნახავს. Მოხდა რეაბილიტაცია რეპრესიის მსხვერპლთან და ოდნავ შესუსტდა სახელოვნებო ცენზურა. ოდნავ. ეხა რაში გამოიხატება? ეს შესუსტება. ჩვენ ვთქვით, რომ საბჭოთა ცენზურამ ხელოვანებს წაუყენათ მოთხოვნა რეალიზმის ფარგლებში მუშაობისა. 30-იან წლებში. 30-იან წლებში, როცა მსოფლიოში მთავრდება მოდერნიზმი და პოსტმოდერნისტულ ეტაპს ეყრება საფუძველი, არა? და რამდენად რეგრესული იყო ეს მოთხოვნა, ადვილი გასაგებია. და 50-იანი წლების მეორე ნახევრიდან ერთგვარად ხდება ცენზურის შესუსტება. რეალიზმის მოთხოვნა არსად არ მიდის, ეს აქტუალური იქნება საბჭოთა კავშირის მთელი არსებობის განმავლობაში, მაგრამ ხდება დაშვება იმპრესიონისტული და პოსტიმპრესიონისტული მხატვრობისა. ეს ხდება მისაწვდომი საბჭოთა მხატვრებისთვის. ახლა წარმოვიდგინოთ, იმპრესიონიზმი დამთავრდა 19 საუკუნის 70-80-იან წლებში, ხო? ეს არის მისი ხანა და ანუ ამის შემდეგ უკვე სხვა მიმდინარეობები ხდება უფრო აქტუალური. და საბჭოთა კავშირში ეს ხდება დასაშვები 20 საუკუნის 50-იან წლებში. ამ დროს თავისუფალ სამყაროში არის აბსტრაქციონიზმის მეორე ტალღა, პოპ-არტი ვითარდება და უამრავი საინტერესო პროცესი ხდება, თუმცა ყველა ეს პროცესი და ყველა ეს პერსონა, რომელმაც შექმნა 20 საუკუნის მეორე ნახევრის ხელოვნების სახე და შინაარსი მსოფლიოში, საბჭოთა მხატვრისთვის უცნობია. ეს მისი რკინის ფარდის მიღმა ხდება. ის არის აბსოლუტური ინფორმაციული ვაკუუმში და უცებ გაეხსნება, უცებ წდომა აქვს იმპრესიონიზმის ფერწერასთან, ხო, და მაშინათვე ეს პოვებს ასახვას ხელოვნებაზე. 50-იანი წლების მეორე ნახევრიდან ასპარეზზე გამოდის მხატვრების თაობა, რომელსაც ჩვენ პოსტალინურ ლიბერალიზაციის შედეგად წარმოქმნილ მოვლენას ვეძახით. ეს არიან არაჩვეულებრივად საინტერესო მხატვრები: ედმონდ კალანდაძე, ჯიფსონ ხუნდაძე, თენგიზ მირზაშვილი, გურამ ქუთათელაძე, ალექსანდრე ბანძელაძე, მოგვიანებით ავთო ვარაზი და კიდევ ბევრი სხვა ძალიან საინტერესო სახელი, რომლებიც ხელოვნებას უბრუნებენ სახელოვნებო ენას. თითქოს აი ამ ოდნავი თავისუფლებით, რომელიც მათ მიეცათ აი ამ საშინელი მონაკვეთის დასრულების შემდეგ, ხელოვნებად ცოდნე რენე შმერლინგის შეფასებით, როდესაც მან ნახა ერთ-ერთი პირველი გამოფენა 50-იანელთა თაობის წარმომადგენლებისა, მან თქვა, რომ როგორ მიხარია, რომ ნაცრისფერმას აღებავებმა დატოვეს ეს კედლები და მათზე ნამდვილი ფერები აელვარდნენ. ანუ ამ თვალსაზრისით ეს არის არჩეულებრივად საინტერესო ეპოქალური თვალსაზრისით მოვლენა ქართულ მხატვრობაში, რომელიც ძალიან ბევრ პროცესებს მისცემს სტიმულს შემდგომ წლეულებში. 1957 წელს უკვე იხატება პირველი აბსტრაქცია ჯიფსონ ხუნდაძის ავტორობით. დავით კაკაბაძის შემდეგ ქართულ მხატვრობაში აბსტრაქცია ბუნებრივი აღარ ყოფილა, ხო, ამას ცენზურა არ დაუშვებდა. მაგრამ 50-იანი წლების ბოლოდან ჯიფსონ ხუნდაძე, ალექსანდრე ბანძელაძე იწყებენ აბსტრაქციაში მუშაობას. არის ედმონდ კალანდაძის მხატვრობა არაჩვეულებრივად საინტერესო ფერწერული ძიებებით, რომელიც ეხება ის სუფთა ფერის გამოყენებას და სუფთა ფერი ცივრცისა და ფორმის მოდელირებას, რომელსაც იგი აწლეულებს მომანდომებს მართალია, მაგრამ მივა გენიალურ შედეგებამდე. ავთო ვარაზი იგივე ვთქვათ გურამ ქუთათელაძის არაჩვეულებრივად საინტერესო გადაწყვეტა სივრცობრივი კომპოზიციებისა და ასე შემდეგ. 60-იან 70-იან წლებში ძალიან ბევრი თვალსაზრისით ჩვენ გაგვახსენდება ის, რომ საუბრობთ უკვე პოსტალინურ ეტაპზე და ის, რომ იწყება იმას, რასაც ისტორიკოსები დათბილვის ხანას ეძახიან, რომელიც ერთი მხრივ ხასიათდება აბსოლუტური სტაგნაციის და ძალიან ნელი პრაქტიკულად გაჩერებული განვითარების ტემპებით, მაგრამ ხელოვნებაში გარკვეული ტიპის საინტერესო პროცესები ამ პერიოდში ნამდვილად ხდება. ეს მოკლე ისტორიული ხანა ჩვენ კიდევ ერთხელ გვაჩვენებს, რა არის მთავარი ადამიანისთვის, არა? რა არის მთავარი მისი განვითარებისთვის, რომ თავისუფლება, რასაც ძვირფასი და მნიშვნელოვანი არაფერი არ არის, იმიტომ რომ ეს პირდაპირ აისახება ადამიანზე, ქვეყანაზე, ქვეყნის ცხოვრებაზე და ქვეყნის განვითარებაზე. როგორც კი ამ თავართან ხდება შეხება, ეს შეხებაში მოდის ყველა სხვა დანარჩენ პროცესთან, რაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ როგორც მოქალაქე, ისე ქვეყანა განვითარდეს და განვითარდეს სწორი გზით.